კონგრესის დეპუტატი, რომელიც საკუთარი გუნდის კრიტიკას არ ერიდებოდა, ფრაქცია ქართულ ოცნებას ტოვებს და რესპუბლიკელებს უერთდება. რატომ მიიღო ეს გადაწყვეტილება თამარ კორძაიამ? რატომ თვლის ნაძალადევის მაჟორიტარი დეპუტატი, რომ მისთვის უკეთესია ამ ეტაპზე ფრაქცია ქართული ოცნება დატოვოს? თამარ კორძაია პირდაპირ ეთერში ქუთაისიდან გვერდება. საღამოშვიდობისა, ქალბატონ თამარ, გმადლობთ, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. მოგესალმებით. ამ ეტაპზე ჩემთვის უმჯობესია არ ვიყო ფრაქცია ქართულ ოცნებაში. დიახ, ისმის. ეს თქვენი დღევანდელი განმარტებაა. ქალბატონო თამარა, იქნება უფრო მეტად განვავრცოთ ეს თემა. ისეთი რა ეტაპია, რომ ფრაქცია ქართული ოცნება დატოვეთ? იცით რა, ის ძალიან მშვიდობიანი წყნარი ეტაპია და ზუსტად ამ ეტაპზე გადავწყვიტე ასეთი გადაწყვეტილების მიღება. ძალიან დიდი მადლობა, რომ ეთერს უთმობთ ამ საკითხს. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩემი ორწლიანი, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა ფრაქცია ქართულ ოცნებაში ვთვლი, რომ იყო საკმაოდ წარმატებული, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ ამ ფრაქციის ფარგლებში განვახორციელეთ სულცოტა ხნის წინ საკმაოდ დიდი და მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც ეხება, ასე ვთქვათ, სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანების კეთილდღეობას ამ ქვეყანაში. შემოვიღეთ ძალიან მაღალი სტანდარტი ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე ადამიანების უფლებების დაცვის თვალსაზრისით და ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო იყო თანამშრომლობა. თუმცა იყო რიგი საკითხები, სადაც აი ასე მარტივად ყოველგვარი შეთანხმების გარეშე ხშირად ჩემი პოზიციები, ჩემი ინდივიდუალური გადაწყვეტილებები ფრაქცია ქართული ოცნების წევრების გადაწყვეტილებებთან არ იყო იმდენად თანხმოვანში, როგორც ვთქვათ, ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენლებთან და დრო მაჩვენა, რომ ბევრისა გაცილებით უფრო მეტი საერთო ამ ფრაქციასთან აქვს, ამიტომ გადავწყვიტე, რომ ვიყო ამ ფრაქციასთან. ზოგადად, რაც შეეხება ასე ვთქვათ, სამომავლო პერსპექტივას, ეს არის ის, რომ უმრავლესობაში ვრჩები, იმიტომ რომ ვთვლი, რომ პრინციპულად უმრავლესობა ადგას იმ გზას, რასაც დაპირდა საქართველოს მოქალაქეებს ევროინტეგრაციას, ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიზნით მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადადგმას და ამიტომ ვფიქრობ, რომ პრინციპული ასე ვთქვათ ერთიანობა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს, როგორც ასე ვთქვათ, რესპუბლიკურ ფრაქციას და თუმცა არის რაღაც განსხვავებები, რომ თქვათ ამ განსხვავებების შესახებ, ქალბატონო თამარ, თქვენთვის კონკრეტულად რა არის განსხვავებული, რა არის მიუღებელი ფრაქცია ქართულ ოცნებაში? არა, მიუღებელი რადიკალურად არაფერი არ არის, ამიტომ მე არ მინდა საკითხი დავსვა უარყოფითი კონტექსტით. მე მინდა პოზიტიურ კონტექსტზე ვილაპარაკო, სადაც მეტი საერთო მაქვს რესპუბლიკელებთან. თუ მიუღებელი რო იყოს, მაშინ ალბათ ოპოზიციაში ვიქნებოდი, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვუსვამ ხაზს, რომ უმრავლესობაში ყოფნა ეს ჩემთვის არ არის დისკომფორტი, უბრალოდ უფრო მეტად ინტენსიური თანამშრომლობის შესაძლებლობები დავინახეს სწორედ რესპუბლიკურ პარტიასთან, რესპუბლიკურ ფრაქციასთან ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ხათუნა სამნიძე, როგორც ამ პარტიის თავმჯდომარე, ასევე ბატონი დავით უსუფაშვილი, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე და ამ ფრაქციის წევრი, ასევე დავით ბერძენიშვილი, როგორც ამ ფრაქციის თავმჯდომარე, უფრო ახლოს არიან იმ პოზიციებთან და ჩემს შინაგან, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებასთან რაღაც პერსპექტივებში, განვითარებაში და ამიტომ ვფიქრობ, რომ მათთან უკეთესად ვხედავ საკუთარ პოლიტიკურ მომავალს და გადავწყვიტე სწორედ ამიტომ. ეს ნიუანსებში ვრცელდება, ნიუანსებში ჩანს. აი მაგალითად, ჩვენ გვქონდა ერთნაირი ხედვა ფარული მოსმენების შესახებ კანონთან, ადგილობრივი თვითმმართველობის რეფორმასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს პრინციპულად კოალიციამ და უმრავლესობამ მნიშვნელოვან საკითხებზე, რა თქმა უნდა, მოახერხა შეთანხმება და ჩვენ გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მაგრამ აი ეს ნიუანსები, რაში შეიძლება ასეთ სხვადასხვაობა არსებობდეს, მართლაც რომ ემთხვევა ჩემი უფრო მეტად რესპუბლიკური ფრაქციისას და ამიტომ გადავწყვიტე, რომ ალბათ უფრო სწორი იქნება, რომ ვიყო მათთან ერთად. სწორედ ამ შეხედულებების გამო თქვენ აცხადებს, რომ რესპუბლიკური პარტიასთან უფრო ახლოს არის ეს თქვენი შეხედულებები, მაგრამ იყო გარკვეული მინიშნებები იმაზე და ეს საუბარიც, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში თქვენი განცხადებები განსხვავდებოდა უმრავლესობის ერთიანი პოზიციისგან. ადრეც იყო საუბარი იმის შესახებ, რომ თქვენ შეიძლება ფრაქცია ქართული ოცნება დააგიტოვებინათ. თუმცა ეს დღემდე არ მოხდა. აი კონკრეტულად ეს არის საინტერესო, რატომ, რა შეიცვალა დღეს? თქვენი კრიტიკული განცხადებების შემდეგ იყო თუ არა დაპირისპირება ან ზეწოლა თქვენზე ფრაქციის ან უმრავლესობის ლიდერების მხრიდან?
ქონდა თუ არა დისკომფორტი შიგნით ფრაქციაში თქვენ? პირველ რიგში ეს შეკითხვა რატომ დიახ? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ რატომ დღეს ეს შეკითხვა გაჩნდებოდა გუშინ წინაც, დღესაც ეს შეკითხვა გაჩნდებოდა ხვალ და ზეგ რომ მიმეღო ეს გადაწყვეტილება, ამიტომ რატომ მაინც და მაინც დღეს ეს შეკითხვა ყოველთვის იარსებებს? მე მინდა გითხრათ, რომ აი ის მაგალითად ადრე მედიაში გაჟღერებული საკითხები, რაც იყო თქო შესაძლებელია ჩემი ფრაქციის ასე ფრაქციაში ყოფნასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ეს საკითხები ჩვენ ძალიან მშვიდობიანად ასევე ცივილურად ურთიერთ ლაპარაკი ურთიერთ გაგების საფუძველზე გადავწყვიტეთ. ეხლა სწორედ იმიტომ, რომ აი ეხლა მე მინდოდა, რომ რაც შეიძლება და მშვიდი ყოფილიყო ეს პროცესი, ეხლა არ არსებობს არავითარი ეჭვის საფუძველი, რომ ან კონფლიქტი გვაქვს, ან რაღაცა გვაქვს, ამიტომ გადავწყვიტე და მაინც ისმის ეს შეკითხვები. რეალობა არის ეს, რომ ყოველგვარი ასე ვთქვათ და დაპირისპირების გარეშე ჩვენ ეს გადავწყვიტეთ. უბრალოდ მე გადავწყვიტე ინდივიდუალურად ეს საკითხი, შევუთანხმე, მივწერე ამასთან დაკავშირებით ფრაქციის თავმჯდომარეს ბატონ გია ვოლსკის და მე მგონი ყველა ძალიან ასე ვთქვათ გაგებით და ყველა ისე მშვიდად მოეკიდა ამ საკითხს. არაფერი პრობლემა ამ თქვენ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით უბრალოდ მომავლისთვის უმჯობესია რომ არიყო ფრაქცია ქართულ ოცნებაში. საინტერესოა, უკავშირდება თუ არა ეს მომავალი კვლავ პოლიტიკას? ისეთ ამ ეტაპზე რა თქმა უნდა უკავშირდება, მე ასე გადავწყვიტე, იმიტომ რომ მე შემთხვევით არ ვახსენე რესპუბლიკური პარტიის ასე ვთქვათ ლიდერები, ადამიანები, რომლებთანაც მაგ რეალურად საერთო ძალიან ბევრი ჩვენ გვაქვს საერთო ხედვა თელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით და მე ვხედავ, რომ შესაძლებელია ჩვენი მომავალი თანამშრომლობა. რამდენად ხედავდით ამ მომავალს, იგივე რომ დარჩენილიყავით ფრაქცია ქართულ ოცნებაში, რამდენად ხედავდით თქვენ თავს ქართული ოცნების საარჩევნო სიაში 2016 წელს? სიაზე ლაპარაკი ამ წუთას ზედმეტია. მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მნიშვნელოვანი რეფორმებია განსახორციელებელი 2016 წლის არჩევნებამდე და მე ვფიქრობ, რომ აი აქ გაცილებით უფრო ინტენსიური მუშაობა მოგვიწევს უმრავლესობას, მათ შორის ყველა ფრაქციას და ეს ერთ-ერთი არის, რა თქმა უნდა, მაგალითად საარჩევნო რეფორმის ჩატარება, რომელზეც ძალიან ხშირად არის საუბარი. ასევე პროკურატურის რეფორმა, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა და მომავალი შეიძლება სწორედ ამ რეფორმებში საკუთარი იდეების გატანის მიხედვით დაინახო. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ 2016 წლის არჩევნებთან დაკავშირებით საუბარი ზედმეტია. რაც შეეხება მე მაინც როგორც მაჟორიტარი ვთვლი, რომ და მინდა მივმართო ნაძალადევლებს, რომ მე ისევ რჩები იმ დაპირებების, იმ ღირებულებების ერთგული, რასაც მათ ვპირდებოდი, ვეუბნებოდი, მე აუცილებლად გავაგრძელებ მათთან თანამშრომლობას, აუცილებლად ვიქნები კონსტრუქციული თვითმმართველობასთან და ვიქნები თვითონ მათგანის წარმომადგენელი ხელისუფლების ნებისმიერი შტოს წინაშე. გასაგებია, ქალბატონი თამარ, ფრაქციასთან ერთად ტოვებთ თუ არა პარტია ქართულ ოცნებას და საინტერესოა პარლამენტში საბოლოო გადაწყვეტილებები მაინც უმრავლესობის კოალიციის სახელით მიიღება, ფრაქციის შეცვლით კონკრეტულად რა იცვლება თამარ კორძაიასთვის? ფრაქციაში შეცვლით? დიახ, ფრაქციის შეცვლით. ფრაქციის შეცვლა იკითხეთ ხო? ხმა ის მოდი. დიახ. არაფერი, მე მგონი, რა ვიცი, მთელ ინტერვიუს განმავლობაში სწორედ ამაზე ვლაპარაკობდი, რომ მე უფრო მე ვიქნები იმ ადამიანებთან, ვისაც უფრო მეტი საერთო გვაქვს დეტალებში და არა ზოგადად მხოლოდ და მხოლოდ მიმართულებებში ქვეყნის განვითარების. ეს იქნება, მე ვფიქრობ, რომ უფრო ინტენსიური მუშაობა მექნება, ვთქვათ, ამ ფრაქციის წევრებთან. ფრაქციის დატოვება ავტომატურად ნიშნავს თუ არა იმას, რომ თქვენ ტოვებთ პარტია ქართულ ოცნებას და უერთდებით პარტია რესპუბლიკას? ეს ავტომატურად არნიშნავს ამას, აქვს ეს ავტომატურად ამას არნიშნავს, იმიტომ რომ მაგალითად საქართველოს პარლამენტში პარტია ქართული ოცნების წევრები არიან, მაგალითად ფრაქცია მრეწველების წევრები. ეს ამას ავტომატურად არნიშნავს, ამასთან დაკავშირებით ცალკე პროცედურები არსებობს. თქვენ როგორ გაქვთ გადაწყვეტილი, დატოვებთ თუ არა პარტია ქართულ ოცნებას? მე უკვე გითხარით, რომ პრინციპში ჩემს მომავალს ვხედავ რესპუბლიკურ პარტიასთან და ალბათ ამას მოყვება სათანადო პროცედურებით. ქალბატონ თამარ, დღეს საინფორმაციო სააგენტოებმა გაავრცელეს ინფორმაცია, რომ პარლამენტში თქვენ დამოუკიდებელ დეპუტატად აპირებდით საქმიანობის გაგრძელებას. რა მოხდა დღის განმავლობაში? შემოთავაზება რესპუბლიკელებისგან მიიღეთ თუ ფრაქციაში და სამომავლოდ უკვე სავარაუდოდ პარტიაში გადასვლაც თქვენი ინიციატივა? არაფერი არ მომხდარა, მე ვფიქრობ, რომ არა, არაფერი არ მომხდარა, უბრალოდ
მედია საშუალებებმა მანამ სანამ რესპუბლიკური ფრაქცია მიიღებდა გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ, ჩემი გაწევრიანების შესახებ, იქამდე გააავრცელეს ინფორმაცია. გაწევრიანების თაობაზე, დიახ, სწორედ ის მაინტერესებს, გადაწყვეტილების მიღებისას ეს ინიციატივა რესპუბლიკელებისგან მოდიოდა თუ ეს იყო თქვენი ინტერესი და თქვენი ინიციატივა, რომ შესულიყავით და გაწევრიანებულიყავით რესპუბლიკელებს? მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ეს იყო ორმხრივი პროცესი. გავიტანოთ თამარ, მაინც რესპუბლიკელების ჩვენი ასე ვთქვათ, ინტერესები ამ შემთხვევაში დაემთხვა. რესპუბლიკელების გარდა უმრავლესობაში კიდევ 6 ფრაქცია, ნუ როგორც თქვენ აცხადებთ, რესპუბლიკელები აირჩიეთ ლიბერალური ღირებულებების გამო. რა ხდება დანარჩენ ფრაქციებში? შეიძლება თუ არა ვივარაუდოთ, რომ ეს ღირებულებები ნაკლებად ან საერთოდ არ არის სხვა ფრაქციებში? არა, მე ასე ვერ ვიტყვი, მე უკვე ვილაპარაკე ამ ფრაქციებს, სხვა დანარჩენ ფრაქციებზე მე ვსაუბრობ, სწორედაც რომ უმრავლესობის კონტექსტში ძირითადი ღირებულებები, უმრავლესობას აქვს ძირითადი ღერძი, ასე ვთქვათ, ქვეყნის განვითარების ხედვის არის ერთიანი, მაგრამ რაც შეეხება დეტალებს, ისევ და ისევ ვიმეორებ, მე მგონი ამასთან დაკავშირებით დამატებითი დეტალური განმარტება, მე ვფიქრობ, რომ მაინც და მაინც არ ვიცი, არ არის საჭირო. გავიტანოთ თამარ და ნათელია ყველაფერი. ბოლოს რო ვთქვათ, ფრაქცია რესპუბლიკელებში თქვენ აი რომ დავასახელოთ სამი მიმართულება, რისი საშუალება უფრო მეტად გექნებათ ფრაქცია რესპუბლიკელებში? სამი მიმართულება. დიახ, მე ვფიქრობ, რომ გენდერული თანასწორობის საკითხებში ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად ერთნაირი პოზიცია, იმიტომ რომ პარტიის თავმჯდომარის, ფრაქციის თავმჯდომარის, პარლამენტის თავმჯდომარის დეკლარირებული პოზიცია არის გენდერულ კვოტირებასთან დაკავშირებით, რომ ისინი ამას ემხრობიან და ჩვენ სრული თანხმობა გვაქვს ამ საკითხებთან დაკავშირებით. ასევე ამ პარტიის ფრაქციის წევრები სრულად ეთანხმებიან მაგალითად პროკურატურის რეფორმას, საარჩევნო სისტემის რეფორმის აუცილებლობას და მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ეს სფერო, ვთქვათ, ჩემთვის შეზღუდული არ იქნება და მე შევძლებ თავისუფლად ამ სფეროებში საკუთარი პოზიციის გამოხატვას, როგორც ფრაქციის შიგნით, ასევე გარეთ. გაბატონ თამარ, როგორ თვლით თქვენი შეფასებით, რესპუბლიკური პარტია ამ ეტაპზე არის თუ არა კოალიციაში შემავალი ყველაზე ძლიერი პოლიტიკური სუბიექტი? მე ვფიქრობ, რომ ის არის თანასწორი სუბიექტი, ისევე როგორც ხვევი. კარგი, გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ.